ხარაგაულში მეწყრული პროცესების შესახებ განცხადებას ავრცელებს ხარაგაულის მერია და აღნიშნავს, რომ მთის ფერდობის დაშლის პროცესის ინტენსივობამ იმატა, რაც მდინარე ყარნებას ხეობის ჩაკეტვის რეალურ საფრთხეს ქმნის. ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხემაღალსა და ღვერგში მეწყრული პროცესები გააქტიურდა. გეოლოგების ცნობით, მთის ფერდობის დაშლის პროცესის ინტენსივობამ იმატა, რაც მდინარე ყარნებას ხეობის ჩაკეტვის რეალურ საფრთხეს ქმნის. შექმნილი საფრთხის გათვალისწინებით მუნიციპალიტეტის მიიღო ზომები და სოფლების მოსახლეობა უსაფრთხო ტერიტორიაზე ალტერნატიული ფართებით უზრუნველყო. მოსალოდნელი საფრთხის შესახებ როგორც ზეპირი, ისე წერილობითი გაფრთხილების მიუხედავად ადგილობრივების ნაწილი საცხოვრებელი სახლების დატოვებაზე კვლავ უარს აცხადებს. მეწყრული პროცესების გააქტიურების მომატებული საფრთხის გათვალისწინებით სოფელ ღვერგსა და ხემაღალში შესვლა მკაცრად შეზღუდულია. სოფლებში მიმდინარე კომპლექსური საინჟინრო გეოლოგიური კვლევის გათვალისწინებით გეოლოგების ცალსახა რეკომენდაცია მოსახლეობის დაუყოვნებლივ გაყვანა უსაფრთხო ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მოუწოდებთ თითოეულ მოქალაქეს დაემორჩილონ შესაბამისი უწყებებისა და სპეციალისტების რეკომენდაციებს, არ დააყენონ რისკის ქვეშ საკუთარი და ოჯახის წევრების უსაფრთხოება. ნათქვამია ხარაგაულის მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ცნობისათვის ხარაგაულის სოფლებში ხემაღალსა და ღვერგში მეწყრული პროცესები უკვე ერთი თვეა მიმდინარეობს.